ტელევიზიაში მოქალაქებმა მოგმართეს. მათი განცხადებით მოსახლეობა სპეციალურ ფორმებში გამოწყობილი პირები ანაზღაურების სანაცვლოდ სადეზინსექციო მომსახურებას სთავაზობენ. აღნიშნულთან დაკავშირებით ფოთის საზოგადოების ჯანდაცვის ცენტრში აცხადებენ, რომ წერების მოწამვლის პროცესი მათი მხრიდან ჯერ არ დაწყებულა და თუ რამდენად უსაფრთხო ადამიანის ჯანმრთელობისთვის უცხო პირების მიერ გამოყენებული წერების მოსაწამვლი ნივთიერება მათთვის უცნობია. სადენსექციო სამუშაოები, რომელსაც ახორციელებს ქალაქ ფოთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი, არ საჭიროებს ხელახალ დენსექციას და მინდა მოუწოდო მოსახლეობას, რომ ჯგუფი, რომელიც გარკვეულ ჯგუფით დადის ქალაქში და ამასთან დაკავშირებით ითხოვს რაღაც გარკვეულ თანხას. ეს არის უშუალოდ კერძო ორგანიზაციები, იურიდიული პირები, რომელსაც არანაირ შეხება არ აქვს ჩვენ სამსახურთან, ანუ კონკრეტულად კონტროლი ჩვენი სამსახურის მიერ ამ შეფასების არ ხდება. პრეპარატი, რომლითაც დეზინსექცია ხდება ქალაქ ფოთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის მიერ, არის სახელმწიფო პროგრამა და ფინანსდება, არის სრულიად უფასო და ადამიანისათვის უსაფრთხო. საზოგადოების ჯანდაცვის ცენტრი სადეზინსექციო სამუშაოებს ქალაქში მარტის თვიდან დაიწყებს.